წმინდა გიორგის ორი ავთურის წმინდა გიორგის მონასტერში პირველად ავარახლა პირველად მე დადიანების გვარს ხორი აქ დავის დროზე ასე თქვა კურატორები იყვნენ ეხლა მიმდინარეობს რესტავრაცია უნდა მოიხატოს ტაძარი ამიტომ ხარაჩოებში ეს სიძველები უკუთავთ წაიშლება ხა ეს კედლების დაიფარება ხალი ბათქაშით იქნება ლავას ძალიან მოიხატო და რა თქმა უნდა თავი გიორგი მის წინ ადგილებში ამ ზღავთ ეს კები მალე დაიფარება ეს ზეცი ეს დაკარგა